Moazrovne da განათლებული ჯარით თავდაცვის სფეროს პრიორიტეტები დღეს პრემიერ-მინისტრმა ეროვნული თავდაცვის აკადემიის კურსანტებს გააცნო. Კორში სტუმრობისას ბიძინაევანიშვილმა კადეტთა კორპუსი დაათვალიერა და აღნიშნა რომ ქვეყანა ნატოსკენ სწრაფას გააგრძელებს. ნატოს სტანდარტებით აშენებული აკადემიით კმაყოფილი დარჩა ივანიშვილი პრემიერის მასპინძლობა თავდაცვისა და განათლების მინისტრებმა გაუწიეს, როგორ აფასებს ივანიშვილის გუნდის, როგორ აპირებს ივანიშვილის გუნდის სამხედრო სამსახურის გაძლიერებას, გურამ როგავაკი ამბობთ. Სიმბოლურია რომ განათლების სისტემაში მე დღეს პირველად თქვენთან მოვდივარ. Premier-ministris rangshi Bidzina Ivanishvili განათლების დაწესებულებებიდან პირველად აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემიას ესტუმრა. განათლებული ოფიცრები ეს ახალი ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. აკადემიის კურსანტებთან შეხვედრისას ივანიშვილმა აღნიშნა, რომ ამ სფეროში დამატებითი ინვესტიციები ჩაიდება. მხოლოდ ძლიერს გაცვლის ღირსეულ ჯარს შეუძლია გააფრთხილოს პოტენციური მტერი, რომელმაც ვერ გაბედოს და ვერ მოახერხოს ჩვენს ქვეყანაზე ხელყოფა. აი ასეთ მომავალს უსურვებდი მე ჩვენ ჯარს. ამისათვის, რა თქმა უნდა, დიდი ინვესტიციები უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. ჩვენ აუცილებლად უნდა განვავითაროთ ჩვენი თავდაცვის აკადემია, ეროვნული აკადემია, და ამისათვის ჩვენ ვაკეთებთ დამატებით ინვესტიციებს. აკადემია ფერა! ეროვნული აკადემიის განვითარებისთვის თავდაცვისა და განათლების სამინისტროებმა ერთობლივი გეგმა შეიმუშავეს, რომლის მთავარი მიზანია ჯარის ინტელექტუალური განვითარება. მოაზროვნე ჯარი, ამ მიზნის მისაღწევად პრიორიტეტები უკვე დასახულია. Მე რამდენადაც ვისაუბრე დღეს აკადემიის ხელმძღვანელობასთან, მათ უნდათ, რომ კიდევ უფრო დახვეწონ დავიანთი პროგრამები და ჩვენ ბუნებრივია ჩავერთვებით მათთან ინტენსიურ თანამშრომლობაში. თავდაცვის უწყება აქტიურად მუშაობს, რომ სამხედრო პროფესიას უფრო ფართო მნიშვნელობა მიეცეს. როგორც თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ განაცხადა, პირველ ეტაპზე ხელფასების ზრდა მოხდება. Profesia სამხედრო არ იქნება მხოლოდ ვიწრო სამხედრო პროფესიით შეზღუდული, არამედ მათ სამოქალაქო განათლების საშუალება, სერიოზული განათლების საშუალება ექნებათ. რაც შეეხება ზოგად პრიორიტეტებს, ჩვენთვის არის ასევე მნიშვნელოვანი, რომ გავზარდოთ ხელფასები და დავიწყეთ ჩვენ ხელფასების გაზრდა ავღანეთში ჩვენი სამხედრო მომსახურეებისგან და შემდეგ მთლიანად გავზდით ხელფასს თავდაცვის სამინისტროს და სამხედრო მომსახურეებისთვის. მათ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ექნებათ პროფესიული განვითარების შესაძლებლობა, რაც აქამდე პრაქტიკულად შეზღუდული იყო, იქნება სწორად გათვლილი პროფესიული განვითარების სისტემა, რომელსაც დღეს ვქმნით, და ეს მეომარი ჯარისკაცი, რომელიც დაბრუნდება საბრძოლო, ასე ვთქვათ, მოქმედებებიდან ავღანეთიდან თუ სხვა, ასე ვთქვათ, ოპერაციებიდან, მას ექნება ზუსტად წარმოდგენა, როგორ დაგეგმავს თავის კარიერას. განათლებული თანამედროვე ოფიცრების მომზადების შესახებ გაკეთებული განცხადებები კურსანტებისთვის იმედის მომცემი იყო. დღესდღეობით საქართველოს შეერაულ ძალებს ესაჭიროება განათლებული ოფიცრები, როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო განათლების მხრივ. რაც არის დღესდღეობით აკადემიის დანიშნულება. ეროვნული თავდაცვის აკადემიაში სულ 300-მდე კურსანტი ირიცხება. აკადემია ნატოს საერთაშორისო სტანდარტებით აშენდა.